არა, ოპა, რა კარგი მოძრაობა იყო რა, მშვენიერი, მშვენიერი და იმედი მაქვს გამარჯვება გვექნება. მშვენიერი მოძრაობით ნეიმარით მოახერხა დათუნა ბერიამ გოლის გატანა 1-0. წავიდა ცეკვა, ცეკვავს მთელი გუნდი, ნახეთ რა კარგი კაპანი აქეთან, იქიდან და ოპა, ესეც რა კარგი იყო კუიფია დასაკმაზე და 1-3. ორი ტული გახდა ანგარიში, კიდე უფრო გაიზარდა სხვაობა. ოჩახ ძალიან კარგი იყო, ძალიან კარგი მოძრაობა შემოხტავა ზან ზედ ორჯერ. ორჯერ მოახერხა ასეთ რამის გაკეთება დათუნამ და ძალიან გავდა ორი ეს ორი გოლი გატანილი ერთმანეთს. ოპა! კარგი იყო. და რა ხდება? 11 მეტრიანი და ზამბროტას და ყვითელი ბარათი 11 მეტრიანი და ახლა შანსი დათუნაბერიას ძალიან კარგი იმისთვის რომ სამადე გასარდროს სხვაობა გამორბენი ნეიმარი და ოპა! შვენიერი 11 მეტრიანი შვენიერად შეასრულა დათუნაბერიამ და მოახერხა კიდე უფრო გასულიყო წინ სამბურთიანი გახდა სხვაობა. 5 წელია 2017 წლიდან საქართველოს პირველ ფეხბურთ ფედერაცია მსგავს ჩემპიონატებს ატარებს და კიდევ ერთი კარგი მომენტი აქვს არანაირი თამაშგარი არ არის და გათანაბრდა ანგარიში. აი ნახეთ, დაბრუნდა თამაში. ბრუნო ფერნანდეში, რენატო სანჩესი, ატალი, კარგი პასი, შეიძლება დარტყმა 0-1. გამოიყვანა მეკარემ ირაკლიმ, გამოიყვანა მეკარემ და დაისაჯა. თუმცა არცერთმა პლეიერმა, მე ვინც უყურებს ახლა სტრიმს, ყველას მე ოპა, საჩუქარი გამოვიდა და აქვს შანსი ახლა ირაკლის რომ შეამცირო სანგარიში კერა და გაათანაბროს და გაათანაბრა კიდეც ერთი. შეინარჩუნა შეიმაგრა რონალდოზე გაკეთა პასი და ოპა, კარგი მოძრაობა, ოპა, კიდევ ერთი შანსი და 2-1. 2-1 წინ გავიდა ირაკლი. რონალდო მეტოქს ნახევარზე ინარჩუნებს ბურთს, რაც ძალიან კარგია მის სიტუაციაში. ახლა იგი იგებს მაჩს ანგარიშით. ო, ანგარიშით უკვე 2-0. აბა, ნახოთ. ეშეტევა გავიდა. ნეიმარი კარგი პასი ახლა უნდა კოჩა ხდა და ანგარიში გათანაბრდა ატალი გატანილი გოლის ავტორი. ირაკლი მაქვს ნახე და კარგი პასი გაკეთა კომანი მარჯვენა ფლანგზე და მიწევს ადი შეიძლება დარტყმას კიდე და დარტყა ახლო კუთხე 1-2. მოწინააღმდეგეს უჭირს ნიკოლოს მარტივად მის ნახევარზე გადასვლა. ხედავთ რა კარგი პასი გააკეთა და მესამე გოლის გატანა მოახერხა. ოჩახ 3-1 კიდე უფრო წინ გავიდა ირაკლი ქადაგიშვილი.